Ես իմართება акция უკრაინული ხალხის ხალხასაჭერად მე როგორც იგით მოქალაქე მოვედი დღეს акციაზე რადგან მხარი დაუჭირო ვიდადები აჭარებს ხალხს რუსას უბრალოდ გააჩნია სურვილი რომ ის ხო ცივილიზებულ სამყაროსთან ერთად ცხოვრობს ნორმალურ ქვეყანაში ნორმალურ პირობებშიაც ხდება და მე მათ უერთდები ჩვენ ხალხს სოლიდარობის უცხოდებს Solidarობა უკრაინელ ძმებს, solidarობა უკრაინელ ხალხს, იმ ხალხს, რომელიც ორი თვის განმავლობაში, თოვლში, წვიმაში, ქარში და ყინვაში იდგა მაიდანზე და ფეხი არ მოუცვლია. ისინი იბრძვიან და იბრძვიან დღესაც, რომ უკრაინა გახდეს ევროპული ოჯახის წევრი საქართველოსთან ერთად. ჩვენ აუცილებლად უნდა გამოვეხმაურეთ ამ მსოფლიო მნიშვნელობის მოვლენას, იმიტომ რომ თავისუფლებისაკენ სწრაფვა პირველ რიგში არის სწორედ დასაფასებელი. რომ ჩვენ ერთად, ჩვენ და უკრაინა უნდა შევიდეთ დიდ ევროპულ ოჯახში. ჩვენ სხვა გზა არ აგვაქვს. ჩვენ გზა 2013 წლიდან მოყოლებული ჩვენი მიმართულება და უფრო სწორად 90-იანი წლებიდან ავირჩიეთ ევროპული გზა. და ამ გზას უნდა გავყვეთ ბოლომდე. და ამიტომაც ყველა ქართველი, ყველა საქართველოს მოქალაქე ვალდებულია სოლიდარობა გამოუცხადოს უკრაინელებს.